არ ვიცი რაზე ვფიქრობ. ერთი გოგო მადარდებს მისი საქციელებით სადაცაა გადამრევს. შინაგანად შევიცვალე, ვერ ვხვდები რა მემართება. მგონი სულ მთლად დამეკარგა ცხოვრებისკენ შემართება. საკუთარ თავს ვეღარ ვცნობ, ვეღარ ვუგებ ვერავის. სხვისი რაღა გიპასუხოთ ვერ გავიგე მე რა მჭირს. ამირია თავგზა, კვალი, ამირია აზრები და ნელ-ნელა ვატყობ რომ კლავს მე ეს ჩემი განცდები. დღეს და ღამეს ვასწორებ, ვერ ვნახულობ ვერც სიზმრებს, უკვე ისე ვარ რომ მართლაც ვეღარავინ ვერ მიგებს. ღია არ გავა რო არ ვნახო, მაგრამ მაინც არ მყოფლის. ჩემ თავს რო ვაკვირდები, მგონი ცუდად გამოდის. მე რაც მინდა იმის თქმა რომ არ ვიქცევი ზოგჯერ კარგად, მაგრამ მისმა არსებამ გამაგიჟა ეს ჩანს ნათლად. ღმერთი ხედავს ამ ყველაფერს. ახლაც ძალიან ცუდად ვარ. მან იცის რომ მე ის მიყვარს და მასაც ძალიან უყვარვარ. უბრალოდ ხშირად ვკამათობთ და მე ამას ჯერაც ვერ ვხსნი. მე ვიცი ის რასაც გრძნობს და კარგად ვიცი თან მისი მესმის და 24 საათი მას ვფიქრობ. სულ მუდამ ვცდილობ არ შევიტყო, მაგრამ მაინც ვატყობ ჩუმ-ჩუმად ამას მივხვდი. ვფიქრობ რაზე ერთი გოგო მადარდებს მისი საქციელებით სადაცაა გადამრევს. სიყვარულს გაუმარტო. მე გაგიმარჯვებ.